ჩვენ კი ვაგრძელებთ, შეიფარე, შეიყვარე, მოუარე ასე ხვი ახალ კამპანიას, რომელსაც მიტანის სერვისის სფეროში ლიდერი კომპანია ვოლტი ნიუ საფრთხოვანებზე ზრუნვის მიზნით იწყებს. პროექტის პარალელში ვოლტმა ახალგაზრდა ევროპელ ელჩებთან ერთად თბილისში, ზუგდიდში, ბათუმსა და ქუთაისში ნიუ საფარი ცხოველებისთვის 100 თავშესაფარი განათავსა. თავშესაფრები შექმნილია ვოლტის გადამუშავებული თერმული ჩანთებისგან, რაც სრულ ყოფილ თერმულ დაცვას უზრუნველყოფს და ამავდროულად სრულ შესაბამისობაში მოდის გარემოს დაცვის პრინციპებთან. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სხვადასხვა პროექტის განხორციელებას ვოლტი მომავალშიც აქტიურად განაგრძობს. გაგრძელდება მიუსაფარ ცხოველებზე სუნის მიზნით წამოწყებული კამპანიას და თანდათან სულ უფრო მეტი არაჩვეულებრივი თერმული სახლი ექნება ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს ვოლტისგან. მიუსაფარ ცხოველებზე ზრუნვის მიზნით წამოწყებული კამპანია არ არის პირველი და ერთადერთი პროექტი, რომელსაც მიტანის სერვისის სფეროში ლიდერი კომპანია ვოლტი ანხორციელებს. ვოლტი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ანხორციელებს არაერთ სოციალურ პროექტს. მხარდაჭერას კომპანიამ ახალი მიმართულება შემატა, რომ გაუფრთხილდა ოთხფეხა მეგობრებს. უტილიზებული და გადამუშავებული თერმოჩანთების გამოყენება მიუსაფარი ცხოველებისთვის მრავალ მხრივ სასარგებლოა რეალურად. პირველ ყოვლისა ვოლტისთვის პრიორიტეტულია, რომ ეს ვოლტის კურიერებისთვის განკუთვნილი თერმოჩანთები ხშირად გამოიცვალოს და განახლდეს, რათა მომხმარებლის უზრუნველყოფა შევძლოთ საუკეთესო ხარისხის პროდუქტით. და ესეთი თერმული ჩანთების ხშირად შეცვლა და განახლება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ვოლტს ქვეყანაში ათასობით პარტნიორი კურიერისა და პარტნიორი ბიზნეს გარდა ყავს თავის თანამშრომლები ქვეყნის მასშტაბით. მათი რაოდენობა შეადგენს 500 და მათი აბსოლუტური უმრავლესობა ახალგაზრდაა. და მათ აერთიანებს საერთო ღირებულებები და მათ შორის ერთ-ერთი არის ცხოველების დაცვა. თანამშრომლები სხვადასხვა ფორმით ცდილობენ შეიტანონ ცხოველების დაცვა და მათ შორის ისინი აქტიურად არიან ჩართულები კამპანიაში შეიფარე, შეიყვარე, მოუარე და ასევე იღებენ მონაწილეობას ცხოველების თბილი თავშესაფრები უზრუნველყოფის პროცესში. არაჩვეულებრივი წამოწყება ვოლტისგან სამთავში მით უმეტეს.